შემდეგი ბოროტება დამარცხების გზაზე, რომელიც დადგა უკვე დამარცხების კი არა ფინიშის გზაზეა ფაქტიურად, არის ირანი და ახლა ვილაპარაკოთ ირანზე და საქართველოზე და ძალიან ბევრი საერთო გვაქვს და ამ საერთო პოლიტიკურ პარალელებზე გავუსვათ დღეს ხაზი და განვიხილოთ ისინი. ირანში ეს რეჟიმი ბოროტი და მკვლელი მოვიდა შიგნით ქვეყანაში სოციალისტური მემარცხენე პროგრესივისტების მეშვეობით და გარედან საბჭოთა კავშირის ბზეჟინსკის პოლონელი სირი და ამერიკაში კარტერის ადმინისტრაციის დახმარებით. ზუსტად ასე მოხდა ჩვენთანაც. შიგნით იყო გამოსირებულთა ვარამი 2012 წელს საქართველოში. ამ გამოსირებულ ვარამთა უკან იდგა რუსეთი და ევროპაში ბზეჟინსკის მაგივრად იყო ფონ დერ ლაინი, მიშას ძალიან წინააღმდეგი, ამერიკაში იყო ობამა და მისი ჯგრო. სურათი იგივეა. იქაც ის გამოსირებ, თუმცა შეიძლება არა, იმიტომ რომ ამბობენ რომ იგივე ვინც მოიყვანა რეჟიმი ირანში ერთ თვეში უკვე მიხვდნენ რა საშინელება გააკეთეს და დაიწყეს პროტესტები, მაგრამ საქართველოში ერთ თვეში არ მომხდარა, საქართველოში ერთ თვეში პროტესტები იყო, მაგრამ ამას აკეთებდა ნაციონალური მოძრაობა კონკრეტულად და მხოლოდ და არა მთელი ის გამოსირებული დანარჩენი საზოგადოება, რომლებიც 51 ხაზა 2012-ში. მერე გავიდა ძალიან ბევრი წელი ირანში და საქართველოში გავიდა 7 წელი და ისიც დაემთხვა, რომ სერიოზული პროტესტი, აი ისეთი პროტესტი, რომელსაც შეუძლია რომ რაღაცა შეცვალოს ირანში, დაიქოქა 2019-ში, ჩვენთან დაიქოქა 2019-ში ასევე გავრილოვის ღამიდან. მაგრამ დღემდე ჩვენთან გავრილოვის ღამიდან დღემდე პროტესტის წამყვანები არიან ისევ გამოსირებული სალევაკეთი აბამიშა გინდები და ვინ არიან იქ ირანში და რატო იცვლება რეალურად ხელისუფლება, ახლა ამაზე ვილაპარაკოთ. 2019-ის მერე სერიოზული აჯანყება იყო 22-ში, რომელიც თითქმის 6 თვე მიმდინარეობდა. ძალიან ბევრი ადამიანი მოკლეს, დახოცეს. ეს გოგონა იყო ასეთი ხამსა, რომელმაც თმა მოიჭრა და ქალების პროტესტი ერქვა იმ პროტესტს, მაგრამ ქალების პროტესტმა ვერ მიაღწია თავისას და რატო ვერ მიაღწია მაშინ? იმიტომ რომ პირველი იყო ისევ იმაზე ლაპარაკი, რომ უფლებებს ითხოვდნენ რეჟიმისგან. აი ჩვენთან რომ არჩევნების ჩატარებას ითხოვენ ხიხოსგან, ასე იყო რომ აიათოლას თხოვდნენ თავი დაგვანებე და ჰიჯაბებს ჩვენ თვითონ გადავწყვიტავთ, ჩავიცმევთ თუ არ ჩავიცმევთ და არ არის ასე. მტერს კი არ უნდა თხოვო, მტერი უნდა მოიშორო. მერე კიდე იყო რაღაცა ეკონომიკური მოთხოვნები, რომ ის გვიჭირს, ეს გვიჭირს, დიდი ინფლაცია, საშინელად ცხოვრობთ და. კიდე მთავარი პრობლემა იყო ის, რომ ბაიდენის ამერიკა იყო იმ დროს და ბაიდენის ამერიკა ამათ რო არ დაეხმარებოდა არანაირად და პირიქით ბაიდენის ამერიკა აიათოლების რეჟიმს რო აძლიერებდა და რეჟიმს სანქციებს უხსნიდა. ეს იყო ყველაზე მთავარი პრობლემა. ასევე ისრაელს არ ქონდა ჯერ დაწყებული ლაშქრობა თავის მტრებზე და ისრაელი არ იყო ესე ღიად აბსოლუტურად აშკარად მტერი ირანული რეჟიმისა და აშკარად და ღიად არ იყო ირანის ხალხის მხარეს, როგორც ახლა ამ მომენტში. ამ მომენტში
რა არის ყველაზე დადებითი არის ის, რომ ისრაელი და ამერიკა ძლიერი და ყველაზე დადებითი არის ის, რომ ტრამპი მზად არის, რომ ხალხს დაეხმაროს და ეს პროცესი უკვე მიმდინარეობს. ისრაელი და ამერიკა უკვე ჩართულია ხალხის მხარეს. ასევე, ეს ერთდროულად მოხდა. ერთმა მეორე გამოიწვია თუ მეორემ ერთი თუ შეიძლება ეს გამოიწვია თვითონ შიგნით ქვეყანაში მოსადის კარგად მუშაობამ. არ ვიცი თუ უბრალოდ ხალხი გამოფხიზლდა და თვითონ მიხვდა იმას, რომ ლოზუნგებით სწორი უნდა გქონდეს, როდესაც იბრძვი. ესეთი დებილი ლოზუნგები კი არ უნდა გქონდეს, როგორც ჩვენს რუსთაველის მარშებზე რაღაცა აქვს. არ იქნება შამალთალი, არ იქნება მშვიდობა, არა ხელფაშები მასჭავლებლებს და რაღაცა. არამედ ამბობდნენ, ახლა უკვე ამბობენ, რომ ეს არის ბოლო ბრძოლა და მეფე დაბრუნდება, შაჰი დაბრუნდება. ის შაჰი, რომელიც გააგდეს 45 წლის წინ, რომელსაც მოუწყვეს რევოლუცია, მიხვდნენ როგორც იქნა და შეძლეს იმის ჩამოყალიბება, რომ დებილობა გააკეთეს და ეს შაჰი რომ უნდა დაბრუნდეს. მონარქია ცუდი არისო, თუმცა ძალიან დემოკრატიული მონარქია იყო. რაღაცა პრობლემები ჰქონდა იმ მონარქიას. 45 წლის წინ ვის არ ჰქონდა პრობლემები. მაგრამ ბევრად და მილიარდჯერ უკეთესი იყო იმასთან შედარებით, რაც მოიტანეს თავისი დებილური რევოლუციით და ახლა უკვე გარდა იმისა, რომ სკანდირებენ, რომ აიათოლა უნდა მოკვდეს, სკანდირებენ იმას, რომ შაჰი უნდა დაბრუნდეს. იციან რა არ უნდათ და იციან რა უნდათ. ეს არის ყველაზე მთავარი. მე როდესაც ვყვებოდი ჩემს ერთკაციან პროტესტზე, ერთადერთი პროტესტი, რომელმაც მიზანს მიაღწია საქოცეთის პირობებში, იყო ჩემი პროტესტი. карантиნის დროს ვითხოვდი, რომ აფხაზეთისთვის მოეხსნათ ჩაკეტვა. და ზუსტად ის მივიღე, რასაც ვითხოვდი, არაფერში არ მომატყუა და არ გადამაგდო რეჟიმმა, იმიტომ რომ, როდესაც ვითხოვდი, უბრალოდ კი არ ვამბობდი, მოაშორეთ, ზუსტად ვამბობდი, რა უნდა გაეკეთებინათ. ახლა არ მახსოვს, რომელ ვიდეოში ვლაპარაკობ ამაზე დაწვრილებით. რო არ გავიმეორო. და ზუსტად რო ვამბობდი, რა უნდა გაეკეთებინათ და სანამ ის არ გააკეთეს, რა უნდა გაეკეთებინათ, მანამდე ვამბობდი, რომ პროტესტს არ შევწყვიტავ. და გააკეთეს ის, რასაც ვითხოვდი. გარდა იმისა, რომ იცი რა არ გინდა, უნდა იცოდე რა გინდა, როდესაც რაღაცას აპროტესტებ. რა არის შენი მთავარი მიზანი და როგორი უნდა იყოს შენი გამარჯვება. და მაგ გამარჯვებამდე სანამ არ მიხვალ, შუა გზაში და 80%-ში და 70%-ში არ უნდა გაჩერდე. ჩვენ პროტესტს დღემდე არა აქვს ჩამოყალიბებული რა უნდა. ითხოვს იმ სისულელეებს, რაც უკვე ვთქვი და ვახსენე, რომ ხიხომ არჩევნებით ჩაგვიტაროსო და რაღაცა სოციალური ისინი გაუმჯობესდესო და მოკლედ თალი იქნება შამალთალი. ასევე ძალიან დიდი ხანია ვიცი, რომ სანამ არ მოხდება ის, რომ მთელი ეს ბრბო გადაიაზრებს, რომ 2012 წელი დიდი შეცდომა იყო და მიშა უნდა დაბრუნდეს პოლიტიკაში. შეიძლება არ დაბრუნდეს პრეზიდენტად, შეიძლება არ დაბრუნდეს პრემიერ-მინისტრად, ეს თვითონ გადაწყვიტოს, მაგრამ პოლიტიკაში როგორც ასეთი უნდა დაბრუნდეს და მის ამომრჩეველმა უნდა გადაწყვიტოს, რამდენ ხმას მისცემს და რა პოზიციაზე აერჩევს მას. ამას სანამ არ მიხვდება ქართული პროტესტი და სანამ არ იტყვის ხიხო უნდა წავიდეს და მიშა უნდა დაბრუნდესო, როგორც ირანში აიათოლა უნდა წავიდეს და შაჰი უნდა დაბრუნდეს, მანამდე ვიქნებით ამ დღეში. იმედია 45 წელი არ დაგვჭირდება ამისთვის, როგორც ირანს დაჭირდა. საკმაოდ მოკლე ვიდეო გამოვიდა, მაგრამ თავარი უკვე მე მგონი ვთქვი. გაუმარჯოს ირანში ხალხს, მათი ბრძოლა
როგორც ვუყურებ მართლა გადის რაღაცა ვიწრო მასშტაბებიდან კიდე თავარი რაც ახლა ასხვავებს წინა პროტესტებს პატარა ქალაქებშია ერთ-ერთი ქალაქი უკვე პატარა ქალაქი გუშინ ხალხმა დაიკავა პატარა ქალაქებში და სოფლებშიც არის პროტესტი ბაზრებზეა პროტესტი ბიზნესია პროტესტებს სტუდენტებში წინაზე აი გოგოებით რო იწყებოდა ხოლმე პროტესტები უმეტეს შემთხვევაში სტუდენტები იყვნენ წამყვანი პროცესის და ახლა მაგრამ სტუდენტების დარბევა და დაშლა ძალიან ადვილია მიუხედავად იმისა რომ თითქოს მამაცები არიან ფეერვერკებს ისვრიან და რაღაცა და ის შეუძლიათ მაინც სტუდენტების დაშლა და სტუდენტების მოტყუება გადაგდება გაბითურება ძალიან ადვილია ამიტომ ახლა უკვე როდესაც პროტესტი ძლიერია სტუდენტების პროტესტი ირანში ისეთია რა რომ თითქმის არ იგრძნობა უნივერსიტეტებში არის მაგრამ წამყვან როლს არ თამაშობს წამყვანი როლი მაინც უჭირავს 40+ ხალხს და სოციალურად და ეკონომიურად რაღაცნაირად ძლიერ ხალხს ერთის მხრივ დიდ ქალაქებში და მეორეს მხრივ პატარა ქალაქებში და სოფლებში მთელი სიღატაკეთი და მთელი ისეთი აი კარტოფილით რო ყიდულობენ ხოლმე ესეთი ხალხიც აჯანყებულია გაუმარჯოს ირანს ხალხი გაიმარჯვებს უკვე დარწმუნებული ვარ იმიტომ რომ ამერიკა და ისრაელი ეხმარება ჩვენს დაგვეხმარება მეგობარი აქტი ჩვენთან როგორ უნდა მოხდეს ახლა როგორ გირჩევნიათ რომ მოხდეს ისე როგორც ვენესუელაში თუ როგორც ირანში ჩემთვის არ არის რაღაცა დიდად მნიშვნელოვანი რომ ანისე ისიც მაწყობს ხალხი რო ძალიან გაბრაზდეს ესეც მაწყობს და ხალხი რო ძალიან ეს უფრო მოსალოდნელია ჩვენთან რომ ხალხი ძალიან გაბრაზდეს ვიდრე ის რომ ტრამპმა ახლა თავი შეიწუხოს რომ ვიღაცა 2 მილიარდიანი ხიხო სადღაც გაიტაცოს ანუ არ არის ივანიშვილი იმ დონის რომ ვინმე მამდენად თავი შეიწუხოს აი ხალხი რო გაბრაზდეს რომ დავამხოთ და რომ ამის ანუ ჩვენს გაბრაზებას რო ძალა კონდეს გარედან ძალა ამაში დაგვეხმარება მეგობარი აქტი ამიტომ სავარაუდოდ ჩვენთან მეორე სცენარი უფრო მოხდება ვიდრე ვენესუელა ახლა კიდევ ამერიკა ვენესუელაში რასაც კეთებს სწორს აი მაგალითად ჩვენთან რომ მოხდეს ისე როგორც ვენესუელაში მოხდა რომ ჯერ ოპოზიცია გაიყვანეს რო გადარჩენილიყო და მერე დაამხეს მადურო აი მაგალითად რომ ამერიკამ რო გაანთავისუფლოს მიშა რო გაიყვანოს გაიტაცოს კი არა ანუ მოითხოვოს მისი გათავისუფლება და ხა ამერიკა რომ მოითხოვს ლუკაშენკომ ვერ უთხრა უარი ახლა ივანიშვილი რა თქმა უნდა ვერანაირ უარს ვერ ეტყვის ტრამპს მიშას გაშვებაზე აი იქამდე თუ მივიდა რომ მიშა გააშვებინა მაშინ ჩვენთან ხიხო ჩამოიშლება ავტომატურად რამოდენიმე კვირაში თუ მიშა გარეთ იქნება და აქ უკვე შიგნით ამერიკა როგორც ახლა ვენესუელაში ანუ რეჟიმი არ არის დამხობილი როგორც ასეთი მადურო გაიყვანეს მაგრამ რეჟიმი ჯერ კიდე მადუროსია ამერიკა აიძულებს რომ ამ რეჟიმმა ითანამშრომლოს მასთან მოიშოროს რუსეთი მოიშოროს ჩინეთი მთლიანად გააგდოს ქვეყნიდან გაწმინდოს კუბაც მათი პოლიტიკური ყველანაირი გავლენები რო გავიდეს ქვეყნიდან და მერე მისცემს საშუალებას რომ ჩატარდეს, მერე ჩამოვა უკვე მაჩადო და მერე ჩატარდება არჩევნები. აი ასეთი სცენარი ოღონდ ამ შემთხვევაში მიშა უნდა გაიყვანონ. მოკლედ ორივე სცენარი გვაწყობს. ვგულშემატკივრობ პირველს, იმიტომ რომ მიშას გათავისუფლება მინდა, მაგრამ უმეტესობა ვარაუდობს, რომ
მოდი მე მაინც ჩემ ვარაუდზე, ჩემსაზე დავრჩები, ჩემი სურვილი შესრულდეს. მე როგორც მინდა ის წავიდეს და აღარ ვუსმენ უმეტესობას, იმიტომ რომ უმეტესობა ვარაუდობს, რომ ხალხი აჯანყდება და დაამხობს. ამ შემთხვევაში სისხლი დაისყურება აუცილებლად. არც ეს არის არასწორი როგორც ასეთი, მაგრამ მე როგორც მინდა ისე ჯობია. ამიტომ მოდი მე ჩემსაზე დავდებ ფსონს და როგორ მოხდება ვნახოთ. მომავალ შეხვედრამდე რუსეთს მოვიშორებთ.